მოტყუება ადვილია, თუ მას იოლი ფულის დაპირება აძლიერებს. აი, მთელი ის ვიდეოს დასაწყისში რა მაგალითებიც მოვყევი, ზუსტად არის ამაზე. ადამიანების უმეტესობა ზარმაცია, დავამატებ, რომ ხარბი, ასევე დანაკლისში გაზრდილი, ტრავმირებული და ოცნებობს, რომ ქონება ზეციდან ჩამოუვარდეს ხელში. მცირე ანაზღაურების ფასად მიღკიდეთ მათ რჩევა უშრომელად როგორ გამოიმუშაონ მილიონი და ეს მცირე ანაზღაურება მთელ ქონებად გადაიქცევა. როდესაც მას ათასობით ბრიხზე გაამრავლეთ, ხო? გაამრავლებთ და ასე არის უამრავი კურსი, სხვა შორის ქართულად ნაკლებად გვხდება, უფრო ინგლისურად არის ხოლმე ათვისებული, აი შეიძლება ქართულადაც არის, აი ეს რომ 8 დოლარად გასწავლი როგორ შეცვალო ცხოვრება და გახდე მილიონერი. 8 დოლარად არავინ არაფერს მსგავს არ გასწავლის, მაგრამ თვითონ კი გახდება ამ ბევრი 8 დოლარებით მილიონერი.